გაზრდილი აქტივობა რეგიონში და სოკარ პეტროლეუმ ჯორჯიას მულტიფუნქციური კომპლექსი ტერჯოლში. COVID-19 პანდემიის მიხედავად კომპანია ზაფხულის სეზონს დადებითად აფასებს. სოკარ პეტროლეუმ ჯორჯიას ახალი ობიექტი ცხელ სეზონზე ვიზიტორთა საკმაოდ გაზრდილ რაოდენობას მოემსახურა. შესაბამისად, კომპანიაში სამომავლო გეგმებზე ახლა აქტიურად ფიქრობენ. შიდა ტურიზმი და სერვისები, რასაც სოკარ პეტროლეუმ ჯორჯია მოხმარებელს თავაზობს, ნახეთ მარიამ ვაჩნაძის სიუჟეტში. ჯორჯიის მუნიციპალიტეტის მიმდებარე ავტობანია. ზოგადად სატრანსპორტო მოძრაობის თვალსაზრისით ის არის საკმაოდ დატვირთული. ზაფხულში, აი ამ მონაკვეთის ეკონომიკური აქტივობის მაჩვენებელი ნაწილობრივ სცემს პასუხს იმ კითხვაზე, თუ როგორ იმუშავა ქვეყანაში შიდა ტურიზმა კორონავირუსის პანდემიის გათვალისწინებით. ამის გარკვევაში ჩვენ დაგვეხმარეთ სოკარის მულტიფუნქციურ კომპლექსში, რომელიც თერჯოლის მიმდებარედ 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. კორონავირუსის პანდემიის გამო მიყენებული ზარალის მიუხედავად სოკარ ჯორჯია პეტროლეუმში ზაფხულის სეზონს საკმაოდ დადებითად აფასებენ. ობიექტის შედეგებმა მოლოდინს გადააჭარბა. მულტიფუნქციური კომპლექსი ივნისის დასაწყისში 5000-მდე სტუმართ მასპინძლობდა, აგვისტოში ეს რიცხვი 12000-მდე გაიზარდა. ტურისტების არარსებობამ ძალიან დიდი დარტყმა მოგვაყენა, არა მარტო ჩვენ ზოგადად ქვეყანას და დაახლოებით ჩვენი შეფასებით ალბათ მინიმუმ ორჯერ მეტი იქნებოდა აქტივობა ამ ობიექტზე. რომარა პანდემია, თუმცა მოლოდინი ჩემი იყო უფრო ცუდი. თუ თქვით რომ 12000 ვიზიტორი ყავდა აგვისტოში საშუალოდ დღეში, მაგალითად მოლოდინი მქონდა რომ ალბათ 7000 იქნებოდა. თუმცა აქტიურად იმოძრავა საქართველოს მოქალაქეებმა შიგნით საქართველოს. ტერჯოლასთან მდებარე მულტიფუნქციური კომპლექსის სტუმრებს 24 საათიან რეჟიმში 100-მდე ადამიანი ემსახურება. დასაქმებულები ადგილობრივები არიან. სოკარ ჯორჯია პეტროლეუმში განმარტავენ, რომ ობიექტის გახსნამდე რეგიონში დასაქმების, ისევე როგორც ეკონომიკური აქტივობის მაჩვენებლები ამჟამინდელ ზენაკლები იყო. აბსოლუტურად უმეტესობა თანამშრომლების არიან რეგიონიდან, ეს სტაფონი იქნება, ეს თუ ტერჯოლა იქნება. აი, მაგალითად, ქალბატონო ლალე. ვაი, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ საიდან ხართ? ფესტაპონიდან ხართ. ძალიან კარგი და რამდენი ხანია რაც მუშაობთ? გახსნის დღიდან. ეს ობიექტი გაიხსნა 2019 წლის დეკემბერში. შესაბამისად უკვე მე მეცხრე თვე გამოდის რომ მუშაობ. აქ ხა ავტობანის გახსნამდე არ იყო ესეთი ეკონომიკური აქტივობა როგორც ეხლა არის და შესაბამისად მე მგონია ძალიან კარგი არის ეკონომიკის ზოგადად და ამ რეგიონის განვითარებისთვის. ისეთი ობიექტების მუშაობა, როგორიც ეს მულტიფუნქციური კომპლექსია, სეზონურობით გამოირჩევა. სწორედ ამიტომ სოკარ ჯორჯია პეტროლეუმში ვარაუდობენ, რომ შემოდგომა მათთვის ნაკლებად დატვირთული იქნება. თუმცა ამის მიუხედავად ზაფხულის სეზონის მაჩვენებლებმა კომპანიას ოპტიმიზმის საფუძველი მისცა და სამომავლო გეგმებიც გაუმყარა. ფილისი სარფის მონაკვეთზე დაახლოებით კიდევ ორი ობიექტი ან სამი ობიექტი შეიძლება გაკეთდეს. ეს არის უფრო მარჯვენა მხარეს ალბათ ჩუმათელეთის ტერიტორია დაახლოებით და შემდეგ სარფში, სარფთან ახლოს და გურიაში შეიძლება კიდევ საინტერესო იყოს აგ ობიექტების გაკეთება უკვე სხვადასხვა მხარეს. მნიშვნელოვანი არის რომ დაახლოებით რაღაცა საათების პერიოდში მაინც იყოს ესეთი ტიპის გასაჩერებელი ადგილი და დასვენებელი ადგილი. მინიმუმ 50 კილომეტრიანი დაშორება მაინც უნდა იყოს, რომ აზრი ქონდეს. სოკარ ჯორჯია პეტროლეუმის მულტიფუნქციური კომპლექსი თერჯოლის მიმდებარე 2019 წლის დეკემბერში გაიხსნა. გორში არსებულ ობიექტთან შედარებით ადგილზე მომხმარებელს მეტი სერვისის მიღება შეუძლია. კერძოდ, ავტოგასამართი სადგურის გარდა შენობა რამდენიმე მაღაზიას, ქვების ობიექტებს, არტიაქსა და ბავშთა გასართობ ზონას მოიცავს. ტერიტორიაზე ელექტრომობილებისთვის დამტენი მოწყობილობებიცაა განთავსებული.